დღევანდელი ჩვენი გადაცემა შეეხება წმინდა მოწამეთა ბიძინა ჩოლოყაშვილისა და ქსნის ერისთავთა შალვასა და ელიზბარის ცხოვრებას. ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს, აღარ იხსენებოდა ქრისტეს სახელი გარდა რამოდენიმე კუთხისა. რომელი იყო ეს კუთხეები, სად იხსენებოდა ქრისტეს სახელი? ამ ეს უკავშირდება შაჰ-აბასის შემოსევებს, რომ ხალხი გაიხიზნა და აღარ იყო აოხრეს, ხალხი გაიხიზნა და მხოლოდ დარჩა რამოდენიმე კუთხე, სადაც ქრისტეს სახელი იხსენებოდა მხოლოდ ფშავში, ხევსურეთში და თუშეთში. გაიხსენეთ მე-17 საუკუნის წმინდანები, აი ვინ შეგიძლიათ ჩამოთვალოთ? ქეთევან დედოფალი, შალვა დერისბახის ერისთავი, ბიძინა ჩოლოყაშვილი, ღვთელი თეოდორე კველთელი, 9 ხერხეულიძე. ვინ იყო წმინდა ბიძინა ჩოლოყაშვილი? კახეთის მთავარი. კახეთის მთავარი. ვინ იყვნენ წმინდა მოწამენი შალვა და ელიზბარი? ქნის ერისთავები. კახეთის გათავისუფლებაზე მოფიქრალმა ბიძინა ჩოლოყაშვილმა პირველად ვის გაანდო თავისი გულის ნატები? ზაალ არაგვის ერისთავს. ვინ იყო ზაალ არაგვის ერისთავი ბიძინა ჩოლოყაშვილისთვის? მოყარე. მოყარე რას ნიშნავს? ანუ ცოლის ძმა. ანუ ცოლის ძმა, ბატონო. ხედავდა რა მტრის ძლიერებას ბიძინა ჩოლოყაშვილზე საუბარი? ვისი ან რისი იმედი ჰქონდა, როდესაც ბრძოლისკენ მოუწოდებდა ხალხს? უფლის იმედი და წმინდა გიორგის იმედი. ერთმანეთის იმედი ჰქონდა და უფლისა და წმინდა გიორგის იმედი. ბიძინა ჩოლოყაშვილმა იცოდა ქართველების შესაძლებლობა ამ ბრძოლაში, თუმცა მაინც უფლის იმედი ჰქონდა, რომ გაიმარჯვებდა. იმედი ჰქონდა ჯვრისა და წმინდა გიორგის, რადგან მტრებმა ალავერდის ტაძარი, რომელიც წმინდა გიორგის სახელზე იყო შეურაცხეს და მისი ხატით შეურაცხეს. აი მისი სიტყვებიდან ეს ჩანს. ვინ იყვნენ ერთმანეთისთვის წმინდა მოწამენი ელიზბარი და შალვა? ელიზბარი და შალვა იყვნენ ერთმანეთის ბიძაძმის წყვილები. აი წერია, რომ ქსნის ერისთავებმა ქუდზე კაცს უხმეს. ეს ახლა რა თქმა უნდა არ იყოს საშეჯიბრო შეკითხვა, მაგრამ არ ეწერა ტექსტი და იმიტომ არა. რას ნიშნავს აი თქვენი აზრით ქუდზე კაცს უხმეს? ქუდზე კაცს რას ნიშნავს? ჩემი აზრით ქუდზე კაცს უხმეს ნიშნავს, რომ ყველა კაცს უთხრეს, ანუ შემოკრიბეს ყველა ადამიანი, ვისაც ბრძოლა შეეძლო. კი ბატონო, ანუ ოჯახიდან ვისაც ბრძოლა შეეძლო, შენ საქმე ქონდა, არ ქონდა, რა იყო, როგორ იყო, ყველა ერთიანად უნდა გამოსულიყო. ეგ ნიშნავდა, რომ ძალიან გვიჭირს. ყველა ერთიანად გამოდით, რომ ყველა ერთიანად დახვდეთ საერთო მტერს. და ეგ სწორედ ისაა, რომ ქუდზე კაცს უხმეს. ისტორიულად ეგ მაგას აღნიშნავდა, რომ ყველა ერთად უნდა მდგარიყო, ვისაც ბრძოლის უნარი ჰქონდა. კი ბატონო. სად და როდის მოიპოვეს აჯანყებულებმა გამარჯვება? ანუ ესენი აჯანყებულები აჯანყდნენ მტრის წინააღმდეგ. ბახტრიონის აჯანყების დროს, ან ბახტრიონზე როდესაც 18 წელს მოხდა ბახტრიონის აჯანყება. 1959 წელს მოხდა ალავერდოს. ბახტრიონის აჯანყება როდის მოხდა? ბახტრიონის აჯანყება მოხდა 1659 წელს. 1659 წელს. სპარსელთან რა სახელით იყო ცნობილი ქართლის მეფე ვახტანგი? სპარსელები მას ეძახდნენ ვახტანგს, სპარსელები ეძახდნენ შაჰ-ნავას. ქართლის მეფეს ვახტანგს, იგივე შაჰ-ნავას, რა შემოუთვალა შაჰ-აბასმა? შაჰ-აბასმა შემოუთვალა, რომ ბიძინა ჩოლოყაშვილი და ქსნის ერისთავები შალვა და ელიზბარი უნდა გაეგზავნა მასთან. კი ბატონო, ანუ ამ აჯანყების შემდეგ კახეთის განმათავისუფლებელმა გმირებმა იცოდნენ, რომ შაჰ-აბასისგან დანდობა არ ექნებოდათ, მაგრამ მაინც მიდიან მასთან. რატომ მოიცნენ ას? იმიტომ წავიდნენ მაინც შაჰ-აბასთან, რომ იცოდნენ, თუ არ წავიდოდნენ, მაშინ მთლიანად კახეთს და ქართლს და საქართველოს აოხრებდა შაჰ-აბასი. ანუ აი ქართველი კაცის დამოკიდებული. იგივე რაც დემეტრე თავდადებულთან მოხდა მანამდე. იცოდნენ, რომ მისგან დანდობა არ იქნებოდა, კარგი არაფერი არ მოელოდებოდ, მაგრამ თავისი პირადი გარდატყოფნა მაშინ, როდესაც სამშობლოს საფრთხე ემუქრებოდა, ის არაფრით არ მიაჩნდა. აი ეს იყო ქართველი კაცის განწყობა.
ქართველი კაცისა, რომელიც ქრისტიანულად ცხოვრობს. სპარსეთში ჩასულ ქართველ დიდებულებს რა მოსთხოვა შაჰმა? საწმების რელიგიის შესხვა და ქრისტიანობაზე უარყო. ანუ ჯოლი რო შეეცადათ, ქრისტეზე უარი რო ეთქვა. ბატონო? ქართველმა მოწამეებმა სპარსეთის მბრძანებელს ვისი პირით და რა შეუთვალეს პასუხად? ანუ ჩვენ მიცსა და პატივსა თქვენთვის არა გული გვითხოვს, არც ავეძებთ საბოზორთა თქვენთა, არამედ რაითა ჩვენ ზეცათა მეფის მონანი ვართ და მხედრად ქრისტესა განწესებული და მზად ვართ ყოვლისავე დათმენად, რაითა მისთანა ვსუფავდეთ და მისთანა ვიხარებ. ანუ მასთან ერთად რო ხარ? ანუ ყველაფერს მოსათმენად მზად ვართ, რადგან ქრისტესთან ერთად. კი ბატონო, ქრისტესთან ერთად ყოფნისთვის ყველაფრის მოსათმენად მზად ვართო და ჩვენ არ გვაქვს სურვილი თქვენი საბოძვარის მიღებისა. არაფრის. ანუ შაჰაბას მასი დიდრე და პატივი შეესთავაზა რომ გული გამოიწვია. როდესაც არდალანის სულთანმა სელიმ ხანმა გადაწყვიტა ბიძინას შესაშინებლად მის თვალწინ თავი წარეკვეთათ წმინდა ელისბარისა და შარვასთვის. რა გძანა მაშინ წმინდა მოწამე ბიძინა? უთხრა რომ ქრისტესთვის წამებაზე უთმილესი არაფერია. არაფერი არის უთმილეს ქრისტესთვის წამების. არაფერია ქრისტესთვის მოწამეობრივად თახსრულებაზე უფრო ტკბილი. მართალი. როდესაც წმინდა ელისბარისა და შალვას თავების მოკვეთით ვერ შეაშინეს წმინდა ბიძინა, რა ხერხს მიმართა მტარვალმა? ანუ ვერ შეაშინეს და ქუჩა-ქუჩა ჩამოატარეს და თან შეურაცხყოფილი. რითი შეურაცხყოფილი? ისეთ სიტყვებს ეუბნებოდნენ, რაც არ იყო სწორის აქციელი წიშმაიტი ქრისტიანისთვის. ანუ ქრისტიანებისთვის არ იყო მოსათმო. დედაფრის დედაკაცის ჩადრი დააყარეს და მისი შესვეს ვირზე და ქალაქი გამოატარეს. ჩადრი დაახურეს და ვირზე შესვეს და ასე დაატარებდნენ. ეს შეურაცხყოფელი იყო, მაგრამ წმინდა ბიძინა ღმერთს მადლობდა. იმიტომ რომ ამ ყველაფერს ღმერთის იესო ქრისტეს გულისთვის იქნებ. რაღაცას რო ითმო იმის გამო რომ შენ დააშავე, ეგ სხვა. თუ იმის გამო იდევნები რომ შენ დამნაშავე ხარ და თუ ცუდად იქცევი, ეს საშინელება. მაგრამ თუ ქრისტეს სიყვარულის გამო ითმე, როგორ წერია ნეტარებაში, ნეტარიყვნენ დევნილნი სიმართლისათვის და სხვაგან წერია ნეტარიყვნენ რაზეც ქვედრიდან და დევნიდან და თქვენ ბოროტენ თქვენ დამომართ სიცოცხლით ჩემთვის, ანუ ჩემს გამო რომ თქვენ იყვედრები, თქვენ იდევნები, თქვენ ილანძღები, ამ დროს ხართ ბედნიერი და სწორედ ამიტომ მადლობდა წმინდა ბიძინა ღმერთს. ეს ადვილი მოსათმენი ნამდვილად არ იქნებოდა. მაგრამ ეს ქრისტეს ერთგულებმა მოითმინეს. კი ბატონო. როგორ აღესრულა წმინდა მოწამე ბიძინა? აი მისი მოწამეობის შესახებ უნდა მოგვიყვა. ჯერ ფეხის თითები და ხელის თითები მოყვეთეს. შემდეგ ფეხები მოყვეთეს კოჭებამდე და ხელები მარჯამდე. შემდეგ მხლებამდე მოკვეთეს ხელები და მუხლებამდე. ხო, ნაწილ-ნაწილ აჩეხეს. ნელა აჭრიდნენ სხეულის ნაწილებს. აჩენილი და ანუ ბაგები მოძრაობდნენ და მიხვდნენ რომ ლოცულობდნენ და მახვილის განგებდეს. მიხვდნენ რომ წმინდა ბიძინა კვლავ ლოცულობდა. წარმოიდგინეთ, როგორი სატანჯველი ერგო. ქრისტეს გულისთვის ვისი მოთმენა ერგო, მაგრამ საინტერესო იცი რა არის? ყველას არ ერგებია ქრისტესთვის მოწამეობრივად აღსრულება. აი აქ ხედავთ, ეძიებდით ქრისტესთვის სიკვდილსა, წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალმა რაც დაიბარა. ეგ ყველას კი არ ერგებია. ეგეც რჩეულთა ხვედრი იყო, რომ ქრისტესთვის მოწამეობრივად აღსრულებული იყო. მისი ერთგულების, მისი ღვთისადმი სიყვარულის გამო მას ეს ჯილდო თხდა, თუ ესე ქრისტიანულად შეხედა. რომელ წელს აღესრულნენ მოწამეობრივად წმინდა მოწამენი ბიძინა, შალვა და ელისბარი? 1661 წელს. სად და ვის მიერ იქნა დაკრძალული მათი წმინდა სხეულები? წმინდა ნაწილები ფორმა ქრისტიანებმა სპარსეთში დაასვენეს. სპარსეთში მოხდა მათი მოწამეობრივი აღსასრული.
იქ გაგზავნეს, იქ არ დაიბარა შაჰაბასმა. ხო და იქვე მოხდა მათი მოწამეობრივი აღსასრული და იქ ქრისტიანებმა ფარულად მიწას მიაბარეს. სად არიან დაკრძალული ისინი? ამჟამად ისინი დაკრძალულნი არიან იკორთის მთავარანგელოზთა ტაძარში. ვინ გადმოასვენა ისინი საქართველოში? წმინდა სხეულები გადმოასვენეს შალვა ცოლმა ქეთევანმა და მის მეშვილმა დავითმა.